რატომ ვიყენებთ ფუტკრის კვებაში შაქრის სიროპს, რა დანიშნულება აქვს, რო განვმარტოთ, ეს არის გამაღიზიანებელი ეფექტის მქონე შაქრის სიროპი, ვიტამინებითა და მინერალებით დატვირთული, რომელსაც ვაწვდით ჩვენს ფუტკარს ცუდი ამინდების გამო, რომ ის ვერ ახერხებს მარტივად გამოვიდეს და შეაგროვოს ბუნებაში არსებული ნექტარი და ამით ჩვენ ვეხმარებით ფუტკრის ოჯახებს განვითარებაში და გაზრდაში. რომ ღალის პერიოდისთვის ფუტკრის სკა და ოჯახი იყოს მზად შეაგროვოს ნექტარი. ეს დანიშნულება აქვს სულ გამაღიზიანებელ კვებას შაქრის სიროპით და ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ფუტკრის კვებაში და არც მეფუტკრეობაში. მეორე სიროპი კი ეს არის სქელი სიროპი, რომელშიც არის მაღალი კონცენტრაცია შაქრის ეს არის ორი ერთზე ნაზავი, ანუ 2 კილო შაქარი და 1 ლიტრი წყალი და ესეთი სახის სიროპის გარდაქმნა შეუძლია ფუტკარს საკვებ მარაგად და მოათავსოს უჯრებში, მაგრამ ესეთი სიროპი ეძლევა კონკრეტული დანიშნულებით. მას იყენებს საკუთარი ბარტყის კვებაში. ეს დანიშნულება აქვს მეორე სახის სიროპს.